იმერეთში სახელმწიფოებრწმუნებული გუბერნატორი გივი ჭიჭინაძე და მოადგილე იოსებ ხახალეიშვილი შვედეთის დელეგაციის წარმომადგენლებს შეხვდნენ. მხარეებმა ნარჩენების მართვაზე გარემოს დაბინძურების რისკებსა და მოგვარების გზებზე იმსჯელეს. იმერეთის გუბერნატორმა შვედეთის საგარეო საქმეთა სამინისტროსა და საელჩოს წარმომადგენლებს რეგიონში არსებული მდგომარეობა გააცნო. საქართველოს მწვანეთა მოძრაობის ორგანიზებით კი შეხვედრა გაიმართა, სადაც ეკოლოგიურად სუფთა გარემოს მნიშვნელობაზე ისაუბრეს. დღეს ვეთერჯოლის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ბანერები დაიდგა. წარწერით სუფთა გარემო ჩვენი ღირსების საქმეა. Ну დაანაგვიანებთ. Აღნიშნული აქცია პროექტ დავასუფთავოთ საქართველოს ფარგლებში გაიმართა. პროექტი გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროსა და არასამთავრობო ორგანიზაციის საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების ინიციატივით და იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციის მხარდაჭერით ხორციელდება. აქციას ქვია ჩვენი სამშობლო, ჩვენი პასუხისმგებლობა. და ჩვენ ვალდებულები ვართ რომ ჩვენ სამშობლოს და ჩვენს ეკოლოგიურ და ჩვენს ბუნებას გაუფრთხილდეთ. დღევანდელი აქცია არის ზუსტად ამ ყველაფერი მიმართულების საწყისი. დაიდგა ბანერი და ჩვენ შევეცდებით თუ ის ადგილები სადაც ვერ ნაგავია დაყრილი გავასუფთავოთ, დავდგათ იქ ვაგიდები, დავდგათ მაგვის ყუთები და მოუწოდოთ ჩვენს მოსახლეობას უფრო მეტი პასუხისმგებლობისა.